გამარჯობა მეგობრებო, დღეს გავხატავთ რაღაცეებს, აი აქ რაღაცები. და იქ მანქანები და მერცედესი, მერავი, ფეხბურთელები და დავიწყებთ. და სტილ ფენერში რაღაცას კიდე გადმოვხატავ. ეს არის BMW, აი ესე. ჯერ მრგვალი ბორბალები ხო აქვს? ესე, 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 ესე. ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ვაკეთოთ ვიდეოებს. აი, ვერ გააკეთა მეორე არხი, ბოდიშით რომ მოგატყუეთ, ზუსტად ვიცოდით რომ გავაკეთებინეთ, მაგრამ არა. იგივე თქვა რომ 100 ლარი ღირდა, მაგრამ კომენტარიებში დაწერეთ თუ თქვენ იცით და მეორე არხი გავაკეთებთ კიდე. ეს უკვე არის ჩემი კლასელი, მე მგონი გეცოდნით მათ რომელიმეს. ხო, დღეს ცოტათი ცუდად ვარ, მეტი რა ვთქვა, ეს არ ვიცით, მეგობრებო, კომენტარიებში დაწერეთ, რომელი მანქანა მოგწონთ და რომელი ფეხბურთელები. აი ესე უნდა უფრო სწორად რა მერცედესს ვაკეთებთ, იმიტომ რომ მერცედესის გავს. და ჯობია მერცედესი გავაკეთო. ცოტათი დამრჩა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი. ესე. მეგობრებო, დღეს ჩვენ ბევრ რამეს გავაკეთებთ და ხვალაც. როგორც ჩანს, დღეს სკოლაში იყავით? მე არა, ცოტათი ცუდად ვართ, როგორც გითხარით და დღეს კიდე დავხატავთ BMW-ს ან Mercedes-ს, რავი რაც გვინდათ ის დავხატავთ. და კიდე ის კომენტარიებში დაწერეთ რა გინდათ რომ დავხატოთ. აი ეხლა ვხატავ ერთ რაღაცას.